მელიციელი ხშირად მოდის რუსთველზე ჩვენთან. დაიშალეთო, გვეუბნება. ხელს იღებს კეპთან. ის კი არ იცის, რომ მოკვდებით ერთ დღეს მშვენიერს და ვეღარასდროს ვეღარ გნახავს ლაღიძის წყლებთან. სვი აზარფეშით ყურძნის სისხლი 7 დღეს კვირაში. სურდა მოხვედრა სასამოთხო კაცთა სიაში, მაგრამ ღმერთო, სამართალი სად არის შენი? სამოთხის ნაცვლად რად ვიღვიძებ მილიციაში? თუ განვიცადეთ გამოცდებზე მწველი წამები, თუ გამოვედით გამოცდიდან განაწამები და თუ სწავლაში დავიღამებთ ახალგაზრდობას, მაშინ რაღა აქვეყნეთ ფასი ჩვენი მამების. მეუბნებიან, ვინც ლოთია, გმობის ღირსია. ჩხუბი და შფოთი კაცის არასაკადრისი. ღვინო ნასვამზე აყალ-მაყალს თუ არ ავტეხავთ, მაშინ ეს ღვინო მეგობრებო რის მაქნისია. მე რომ დიპლომი მქონებოდა დედამინება. მამა დამპირდა მყუდრო ოჯახს, არ დაცილებას. მაშ მითხარ ღმერთო, კომისია რომ მანაწილებს, სად გაგონილა დედის ერთას განაწილება. ისი არ წავა, მიწას კვალი არ დავაჩი. ჯერ უნდა ღვინო დაძმარებას გადავარჩი. მე ქვეყნად მოსვლა არ ვისათვის არ მithოვია და სანამ წავა, მამა ჩემმა უნდა მარჩინოს. საყვედურობენ თითქოს არ მაქვს დინჯიგონი, რომ გული ჩემი წრფელ სიყვარულს არ ემონება. მე მისთვის ვიცვლი ყოველ კვირა შეყვარებულებს, რადგან ჭირივით მე ზიზღება ერთფეროვნა. 20 წლის კაცმა ყველა მარკის ღვინო ვიგებ. მაგლა ცხოვრების მარიფაც რომ ცუდად მიგებენ, ზემელზე ვდგავარ დღე და ღამე რუსთველის ძეგლთან და ღმერთო მაინც უგნურები ძეგლს არ მიდებენ. მეუბნებიან, რა გაცვიატანზე რა არის? მე კი სამოსის ტილნის გარდა არ მწამ სხვაგვარი. როცა მოვკვდები, გამიკეთეთ ბუტილკა კუბო, ხოლო გარშემო კაუჩუკი შემომაკარით. ჩემზე ამბობენ, იარაღი დააქვსო თანა, ანაშას წევსო, ხული გნობსო, ცუდია განა. კაცი რომ ასე წვრილმანებზე შეგედაბრება, მოდი ღმერთო და ნუ გაუყრი ჯიგარში დანას. დარდიან გულზეები და ჩემმა ვოლგა მიყიდა. დამისხით ღვინო, სადღეგრძელოს ვიტყვირი ხითა. გავიტან ვინმეს, არ მომჭამონ ფეხები ძირში ერთ წელიწადში გამომაგდებს მამა ციხიდან. 5 წელია წიგნი თვალით არ მინახე. ახია მასზე წიგნი დროზე ვინც არ დახია. გუშინ ვიყავი კუკიაზე საყვამ არბაზით, იქ ქურდი კოლა პროფესორის გვერდით მარხი. მიცნობდეთ მე ვარ ნოდარ დუმბაძე. ხო ეს ისე უბრალოდ